ხო, კარგი, კი ბატონო. აი, ხა დავიწყოთ, მაშინ ჩაწერა. კარგია, რომ აია შემახსენე. ხო, მაშინ რა კი ჩაწერას ახლა ვიწყებ? პატარა იმას გავაკეთებ, რა ქვია. ცოტა უკან დავრუნდები და მოკლედ ვიტყვი, რაზე დავიწყე ლაპარაკი, მაშინ როდესაც ლექციას ვიწყებდი. ესე იგი, ჩვენ დღევანდელი ლექციის თემა არის აესა, ახმის ფიზიკა, მიღწევადია თუ არა უხილავობა. და საუბრობთ იმაზე, თუ რაში მდგომარეობს უხილავობა, როგორ განიმარტება იგი, როგორ მიიღწევა, თქვათ ის, რომ ესა თუ ის საგანი ნივთიერება იყოს გამჭვირვალე, და როგორი ალტერნატიული გზები არსებობს ასევე ამის მიღწევისა. ერთ-ერთი მეთოდი არის მაგალითად ჩემი ღბვის კამუფლაჟის მეთოდი. და ეს იყო მოკლედ მოა ლექციის ძირითადი თემის გარშემო საკმაოდ ბევრი ვისაუბრე, მაგრამ ეს რაც ვილაპარაკე ცოტა არ იყო სპონტანური იყო და ამას ახლა ნამდვილად აღარ გავიმეორე. კარგი, აი ეს მნიშვნელოვანი მომენტია, რაც არ მithქვია, ნახეთ, რომ აი როდესაც ჩვენ ამბობთ, რომ რაღაცას ხედავთ, ხო, ჩვენ უნდა გვახსოვდეს ყოველთვის, რომ სინათლე აქვს ძალიან ესეთი ფართო დიაპაზონი, არა, ელექტრომაგნიტურ ტალღებს უფრო ზუსტად, და ამ ელექტრომაგნიტურ დიაპაზონში ადამიანი ხედავს საკმარისად ვიწრო ნაწილში, ეს არის ეგრეთ წოდებული ხილული სინათლე, ხილული დიაპაზონი, რომელიც არის აი ასეთ თავის სიგრძეებზე, 380-დან 700 ნანომეტრამდე. აი შემდეგ სლაიდზე ნახეთ, აქ მე წარმოდგენილი მაქვს ელექტრომაგნიტური სპექტრი. მოდი გადავავლოთ ამას თვალით, ან დავიხსენოთ, გავიმეოროთ ის, რაც ვიცით სინათლეზე და ელექტრომაგნიტურ გამოსხივებაზე. ესე იგი, როგორც თქვენ ხედავთ, ელექტრომაგნიტური სპექტრი ძალიან ფართოა. თუ ჩვენ შევხედავთ, თქვათ, მას ტალღის სიგრძის ან სიხშირის თვალსაზრისით, აი აქ ნახეთ, წარმოდგენილია აი ამ სკალაზე ტალღის სიგრძეები. აქ წერია რადიოტალღები, მიკროტალღური გამოსხივება, ინფრაწითელი, ხილული სინათლე, ультраისფერი, რენტგენული და გამა, ხო? და აი თქვენ ხედავთ, რომ ტალღის სიგრძის თვალსაზრისით, მაგათად რადიოდიაპაზონში ჩვენ გვაქვს ასეთი ტიპიური ტალღის სიგრძეები, რომლებიც არის 1000 მეტრის რიგის, რა? და ნუ შეიძლება ითქვას, რომ შესაბამისი ყოველდღიური ცხოვრებიდან აღებული მასშტაბი ეს არის, თქვათ, შენობების ხაზოვანი ზომები, არა? ადამიანის ზომა ეს უკვე მეტრებია, ესე თქვენ ხედავთ, რომ აი რადიოს და მიკროტალღურ შორის არის რაღაც ეს შუალედი, ეს რადიოტალღები სხვადასხვანაირი არის, ხო? არის გრძელი, საშუალო, მოკლე რადიოტალღები, ეს იმის მიხედვით როგორია ტალღის სიგრძე. შემდეგ არის მიკროტალღური გამოსხივება, რომლის ტიპიური ტალღის სიგრძე არის 10^-2 მეტრი, ხო? და მასშტაბად აქ როგორც ხედავთ, აი პეპელა არის წარმოდგენილი. შემდეგ კიდევ უფრო მოკლე ტალღის სიგრძის ელექტრომაგნიტური გამოსხივება, ეს არის ინფრაწითელი სხივები, რომლებიც ასევე უხილავია ადამიანისთვის, თუმცა ეს ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი ნაწილია ელექტრომაგნიტური დიაპაზონისა. აი შემდეგ მოდის უკვე ხილული სინათლე. ხილული სინათლის ახასიათებელი ტალღის სიგრძე არის დაახლოებით 0.5-10^-6 მეტრი, აი ასეთი, რა. თქვენ ხედავთ, რომ აი და ესე როგორ თანდათან უფრო და უფრო მცირდება მასშტაბი, ხო? აქ იყო თქვა პეპელა, აქ არის უკვე ნემსის წვერი, რომელიც აი დაახლოებით ასეთი ზომის არის. ხილული სინათლის მახასიათებელი მასშტაბები ეს არის, ну აი თქვა ესეთი სხვადასხვა თქვა პრიმიტიული ერთუჯრედიანი ცოცხალი ორგანიზმების მასშტაბები, შეიძლება ჩავთვალოთ, ხო? შემდეგ მოდის აქ უკვე ультраისფერი სხივები. ультраისფერ სხივებს კიდე უფრო მოკლე ტალღის სიგრძეა, 10^-2 მეტრი. ეს უკვე მოლეკულების მასშტაბების რიგის არის, როგორც ხედავთ. ოდესაც მივდივართ კიდე უფრო მოკლე ტალღის სიგრძეებზე, მივდივართ ფაქტიურად ატომის მასშტაბამდე და აქ უკვე ჩვენ გვაქვს ეგრეთ წოდებული რენტგენული გამოსხივება, არა? და ოდესაც უკვე აი ბირთვის მასშტაბებამდე მივდივართ, ჩვენ ბირთვის ფიზიკაზე ვილაპარაკეთ წინა ლექციაზე, თუ გახსოვთ, ხო? აქ უკვე ჩვენი მახასიათებელი მასშტაბი არის 10^-12 მეტრი. აი როგორი უზარმაზარი დიაპაზონია, ხო? დაწყებული 1000 მეტრიდან და დამთავრებული 10^-12 მეტრამდე. დიაპაზონი ბუნებრივია ძალიან ფართოა ასევე სიხშირეების თვალსაზრისითაც, ხო?
სიხშირე ჰერცებში იზომება, იცით გახსოვთ ალბათ სკოლის ფიზიკიდან, რომ ეს არის ერთი გაყოფილი წამზე, აი ასეთი ტიპის ერთეული. რადიოტალღებისთვის სიხშირეები აი ასეთია, რამდენიმე ათეული ათასი ჰერციდან იწყება, შემდეგ უკვე როდესაც შევდივართ ვთქვათ მილიარდი ჰერცის რაიონში, ეს უკვე არის მიკროტალღური გამოსხივება და ასე შემდეგ. ხო? და ესე იგი ადამიანის თვალი ისე არის მოწყობილი, რომ ჩვენ აი ამ ყველაფერს, რადიოტალღებს, მიკროტალღურს, ინფრაწითელს და ასევე ყველაფერს, რაც იწყება ულტრაისფერიდან და ზევით, ამას ვერ ხედავთ. ხედავთ აი მხოლოდ აი ამ შუალედს, რომელიც აქ ესე ცისარტყელას ფერებით არის მოცემული, არა? აი ეს არის ის, რასაც ადამიანი ხედავს, ისე რომ ისედაც საკმარისად ვიწროა ჩვენი ასე ვთქვათ ხილულობის დიაპაზონი და აი ჩვენ გვინდა რაღაცნაირად ვიპოვოთ უხილავობის რეცეპტი, რომელიც საშუალებას მოგცემდა ესათვის საგანი უხილავე გავგხადა პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ხილულ დიაპაზონში, იმიტომ რომ სხვა დიაპაზონებში ისედაც ვერ ხედავთ საგნებს, ხო, უბრალოდ თვალით. აქ ძალიან საინტერესო ასევე აი ტემპერატურული შკალაც ნახეთ. რისი ტემპერატურაა? ეს არის ტემპერატურა იმ სხეულებისა, რომელიც უნდა კონდეს სხეულს იმისთვის, რომ მის მიერ გამოსხივებული ელექტრომაგნიტური ტალღები ყველაზე ინტენსიური იყოს აი ასეთ ტალღის სიგრძეებზე. ხო, შესაბამისად, როგორც ხედავთ, რაც უფრო მაღალი ენერგიის მქონე, მაღალი სიხშირის მქონე ელექტრომაგნიტური გამოსხივება, უფრო მეტი უნდა იყოს ტემპერატურა, უფრო მეტად გაცხელებული უნდა იყოს ობიექტი, რომ მან გამოასხივოს შესამჩნევი რაოდენობა ენერგიისა აი ასეთ დიაპაზონში, ხო? მაგალითად, ჩვეულებრივი ვარსკვლავების ზედაპირები, ეს ტემპერატურა რამდენიმე 1000 გრადუსის რიგის არის, ხო? აი ამიტომაც არის, რომ ჩვენ ვარსკვლავებს ხედავთ სხვადასხვა ფერებში, თუმცა დამოკიდებულია ვარსკვლავის ზედაპირის ტემპერატურაზე, ხო? მაგალითად, აი ეგრეთ წოდებული წითელი ზეგიგანტები, მათი ზედაპირის ტემპერატურა საკმაოდ დაბალია, ამიტომ ამ ობიექტებს, ამ ვარსკვლავებს ხედავთ როგორც წითელი ფერის ვარსკვლავებს, ხოლო უფრო ცხელი, უფრო ახალგაზრდა ვარსკვლავები, მათი ტემპერატურა მეტია, შესაბამისად მათი ფერიც, ასე ვთქვათ, განსხვავებულია და მათი, ვთქვათ, ვიზუალური აქმაც სხვანაირია. მაგრამ ეს საკმაოდ საინტერესო ესეთი ექსკურსი გამოგვივიდა მოკლე ოპტიკაში. მოდი ახლა აი უხილავობის იმ რეცეპტზე ვისაუბროთ, რომელიც ლექციის დასაწყისში აღნიშნე. საკმაოდ აქტიურად გამოიყენება, უნდა გითხრათ, ეს კამუფლაჟი, განსაკუთრებით სამხედრო საქმეში. აი თუ კარგად დააკვირდებით აი ამ ფოტოზე, აქ არის ადამიანი სინამდვილეში, რომელსაც აი უჭირავს ხელში შაშხანა და მას აცვია რაღაც ისეთი კამუფლაჟის ტანსაცმელი, რომელიც აი მას საშუალებას აძლევს ძალიან ბუნებრივად, ასე ვთქვათ, გაქრეს თითქოს იმ ფონზე, ტყეში აი იგი, სადაც იგი ცდილობს, რომ იყოს მაქსიმალურად უხილავი, ხო? უნდა გითხრათ, რომ აი ეს ეგრეთ წოდებული სტელსის ტექნოლოგია, რომელიც გამოიყენება დღეს როგორც სამხედრო, საზღვაო, ასევე საჰაერო საქმეში, გულისხმობს იმას, რომ პირველ რიგში ჩვენ გვინდა, რომ ესა თუ ის გემი თუ თვითმფრინავი იყოს უხილავი რადარისთვის, ხო? იმიტომ რომ თქვენ ალბათ იცით, რომ აღმოჩენა ასეთი ობიექტებისა ხდება რადარების გამოყენებით, როდესაც გამოსხივდება, ვთქვათ, რადიოტალღები ან არსებობს ასე ბგერული ბგერითი ეგრეთ წოდებული სონარები, ეს არის მოწყობილობები, რომელიც ბგერის ტალღების გამოსხივებით, შემდეგ არეკვლით და ამის დაფიქსირებით პოულობენ სხეულებს. ესე იგი, ჩვენ მიზანი რა უნდა იყოს? რომ რადარისთვის იყოს უხილავი, ხო, ობიექტი, ანუ მას უნდა ჰქონდეს ისეთი ზედაპირი, რომ თუ მას დაეცა, ვთქვათ, რადარის მიერ გამოსხივებული რადიოტალღების ნაკადი, ის არ უნდა აირეკლოს და არ უნდა დაბრუნდეს უკან მიმღებზე. შესაბამისად, უნდა მოხდეს ამ რადიოტალღების მაქსიმალურად შთანთქმა, ან ისეთნაირად გაბნევა, რომ, ვთქვათ, მისი დაჭერა შეუძლებელი იყოს მიმღები მოწყობილობით. აი ეს გამოიყენება ესეთი ტექნოლოგიების სხვადასხვანაირი. არსებობს კამუფლაჟის შესაბამისად აქედან გამომდინარე სხვადასხვანაირი მეთოდები, სითფური მაგალითად ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ შესაძლებელია პრინციპში სხეულების ძებნა მათი სითფური გამოსხივების საშუალებითაც,
სითფური, როდესაც მაგალითად ცოცხალი ორგანიზმები ხო, როდესაც ჩვენ ვიხენებთ ინფრაწითელი ხედვის, ეგრეთ წოდებული ღამის ხედვის მოწყობილობებს, ჩვენ ხედავთ მაგალითად ადამიანებს ბნელ ოთახში, იმიტომ რომ მათი ზედაპირის ტემპერატურა საკმარისად მაღალია და შესაბამისად ისინი ასხივებენ ინფრაწითელ დიაპაზონში გარკვეულ გამოსხივებას. აი თუ მოახერხებთ, რო თქვა, შექმნათ სითფური კამუფლაჟი, მაშინ ბუნებრივია, რომ ეს გაძნელებული იქნებოდა. ერთ სიტყვით, ეს ძალიან ისეთი საინტერესო და მოვიტყოდი ტექნიკური თვალსაზრისით ძალიან მრავალფეროვანი კვლევებია, მაგრამ ჩვენ ლექციის მიზანი არ არის ამ დეტალებში შესვლა, ამიტომ უბრალოდ მინდოდა მეხსენებინა ეს ამბავი, მეტი არაფერი. არსებობს სხვა შორის ძალიან საინტერესო მეთოდი კამუფლაჟისა, რომელსაც ქვია აქტიური კამუფლაჟი. აი ამის მაგალითი არის წარმოდგენილი აქ, ნახეთ. ესე იგი, რა არის აქ ასახული, ნახეთ. გვაქვს კამერები, რომლებიც აღიქვამენ ფონს, არა? და ესე იგი, ხდება აი ამ ფონის ხილულ მხარეზე, აი ამ მხარეზე, ამ ეკრანზე მისი რეპროდუცირება და თან სტრაფი ადაპტირება. აი წარმოვიდგინეთ ახლა, რომ თქვენ უყურებთ აი ამ ეკრანს და ეკრანზე ხედავთ იმას, რაც ეკრანის უკან არის, ხო? თან დინამიურ რეჟიმში, თუ იქ თქვა გემი გაივლის, ის გემი აი ამ ეკრანზეც გაივლის, იმიტომ რომ რეალურად ეკრანზე ხედავთ იმას, რაც ეკრანის უკან არის, ხო? ეს ადაპტირება თუ რეალურ დროში სწრაფად ხდება და თუ თქვა ეს ეკრანი იდეალურია, იმ თვალსაზრისით, რომ არა აქვს კიდეები და არის ესეთი იგი რეაგირებს ყისიერად ყოველგვარ ცვლილებაზე ფონზე, მაშინ თქვენ შეგიძლია წარმოიდგინოთ თქვა ადამიანი, რომელსაც ასხია რაღაც ესეთი მოსასხამი, აცვია, რომელიც არის მთლიანად აქტიური კამუფლაჟის რეჟიმში და ისეთნაირად არის იგი მოწყობილი, რომ საიდანაც არ უნდა შეხედო, დაინახავ არა თვითონ ამ ადამიანს, რომელსაც ეს მოსასხამი აცვია, არამედ დაინახავ იმას, რაც ამ ადამიანის უკან არის. ესე იგი, თითქოს ადამიანი ესე ხელოვნურად ვაქციეთ გამჭვირვალეთ. ის სინამდვილეში გამჭვირვალე არ არის, მაგრამ რაც აცვია, ხო, ის იძლევა ამ გამჭვირვალობის ეფექტს. მოკეთ, ეს ძალიან ისეთი საინტერესო ის არის, რა ქვია, საინტერესო მეთოდიკა, რომელიც რამდენიმე ესეთი ტექნოლოგიური მიმართულება არსებობს. ერთ-ერთი არის მაგალითად დიფუზიური განათების მეთოდი, რომელიც კამუფლაჟისთვის ძალიან კარგია. მნიშვნელოვანია, რომ გამოსახულება უნდა დინამიკაში იცვლებოდეს, ხო? უნდა ზედაპირი, ხა ამ შემთხვევაში ეს მარტივია, ხო? იმიტომ რომ ზედაპირი ბრტყელია, ერთი პატარა ეკრანია და თქვა იოლია პროექცირება იმისი, რაც უკან არის. საკითხი თქვენ წარმოიდგინეთ, რომ თვითონ ეს ზედაპირი მოძრავი იყოს, ხო? ადამიანია, რომელსაც აცვია თქვა ასეთი მოსასხავი, იგი დადის და ეს ეკრანი უნდა რჩებოდეს ადაპტირებული მაშინაც, როცა თვითონ ზედაპირის ფორმა იცვლება, როცა ზედაპირი მოძრაობს, ხო? ამდენად ეს ტექნიკურად იოლი მისაღწევი არ არის, თუმცა აქაც არის მთელი რიგი ტექნოლოგიები, რომლებიც ამ მიმართულებით ვითარდება და საკმაოდ საინტერესო შედეგები არის. სხვა საქმეა, რომ ამ კვლევათა დიდი ნაწილი, როგორც დავინახავთ, დაკავშირებულია სამხედრო საქმესთან და ამიტომ ხშირად ყველაზე ისეთი საუკეთესო მიღწევების შესახებ არ ვიცით ხოლმე, იმიტომ რომ თუ რაღაც ახალი ტექნოლოგიური გარღვევა ხდება, როგორც წესი, შემდეგ ხდება ხოლმე ამ აღმოჩენის გასაიდუმლოება და იგი, ასე ვთქვათ, არ გამოდის ჩვენთვის, ჩვეულებრივი ადამიანებისთვის ცნობილი არ ხდება მანამდე, სანამ ეს ტექნოლოგია არ გახდება უკვე ყველასთვის ცნობილი და ამ შედეგად უკვე აღარ ხდება აუცილებელი მისი საიდუმლო შენახვა. ამიტომ ალბათ ხშირ შემთხვევაში ჩვენ არ ვიცით ყველაზე ახალი და ყველაზე ისეთი მიღწევების შესახებ და ამიტომ აქაც ალბათ გმართებს გარკვეული სიფრთხილე, როცა ვლაპარაკობთ იმაზე, თუ რა არის დღეს მიღწეული. აი ცოტა ხანში გაჩვენებთ მე, რომ რამდენიმე ისეთ ძალიან საინტერესო ექსპერიმენტი ჩატარდა უხილავობის მიღწევაზე სხვადასხვა დიაპაზონებში, ის რაც ღია პრესაში არის გამოქვეყნებული და როდესაც ასეთი რაღაცა კეთდება, ამის შემდეგ რაღაც ისეთ ცოტა უხერხული სიჩუმე ყარდება ხოლმე პრესაში
სამეცნიერო პრესაში, რაც როგორც ჩანს გულისხმობს იმას, რომ ეს ტექნოლოგია, ეს კვლევა ამის შემდეგ უკვე გარკვეული კონტროლის ქვეშ მდინარეობს და თუ მისი დაფინანსება ხდება, ვთქვათ, რაღაც სამხედრო უწყების მიერ, ასეთ შემთხვევაში ბუნებრივია ის მეცნიერები, რომლებიც მონაწილეობენ კვლევაში, მათ ძალიან ისეთი მკაცრი ის აქვთ მიცემული, რა ქვია, პირობა, რომ ისინი თავისი შედეგების შესახებ ღიად არსაუბრობენ. ასე რომ შეიძლება ყველაზე ახალი შედეგები არც ვიცოდეთ. ბუნებაში საერთოდ კამუფლაჟი ძალიან გავრცელებულია და სხვადასხვა ცოცხალი არსებები აქტიურ კამუფლაჟს იყენებენ დიდი წარმატებით. აი აქ რამდენიმე ფოტოა მოყვანილი, თქვენ ხედავთ, აი მაგალითად ეს თევზი კამბალასნაირი, რომელიც რაღაცაი ფანტასტიკური უნარი აქვს შეეხამოს ფონს, რომელზეც იგი მოძრაობს. ნახევრად გამჭვირვალეც არის, ესეც ეხმარება ბუნებრივია, მაგრამ ამავე დროს აი მას აქვს ეს უნარი, როცა საჭიროა, აი ეს ფსკერზე დაწვეს, გაერინდოს და გახდეს აბსოლუტურად უხილავი. ას აქტიური კამუფლაჟის მეთოდებს ფლობენ ასევე რეპტილიები, სხვადასხვა ძალიან დიდი წარმატებით, მოლუსკები, მწერები, აი აქ თქვენ ხედავთ მაგალითად ამის პეპელას, რომელიც ხეზე ზის და რომელიც თითქმის უხილავია, როგორც ხედავთ. აქ თუ არ ვცდები, რომ აფეხა არის, რომელიც აი მარჯნებს შორის არის ჩამალული და ელოდება, ეტყობა თავის მსხვერპლს და იმდენად კარგად არის კამუფლირებული, რომ მისი შენახვა და მისი შემჩნევა თითქმის შეუძლებელია. ეს მაგალითი ემისი, რომ აი ბუნებრივმა გადარჩევამ, ევოლუციამ როგორ შეძინა ცოცხალ ორგანიზმებს ეს უნარი, რომელიც მათ ეხმარება თავის ყოველდღიურ ცხოვრებაში, ხო? და ადამიანი თითქოს აი ცდილობს აი ამ აქტიური კამუფლაჟის მეთოდების რაღაცნაირად იმიტირებას თავის ტექნოლოგიურ კვლევებში. სანამ დავაგრძელებთ ამაზე ლაპარაკს, მაგრამ ისე ვთქვათ, რომ როდესაც საუბარია, ვთქვათ, უხილავობაზე, გამჭვირვალობაზე, ჩვენ უნდა გვახსოვდეს რომ ოპტიკაში არის ორი ძირითადი კანონი, ეს არის არეკვლის და გარდატეხის კანონები, რომლებიც საკმაოდ დიდი ხანია უკვე აღმოჩენილია. არეკვლის კანონის თანახმად, გავიხსენოთ, მოდი ესეც სკოლის ფიზიკაა, როდესაც გვაქვს რაღაც ამრეკლავი ზედაპირი და ამრეკლავი ზედაპირს ეცემა სინათლის სხივი, ჩვენ შეგვიძლია აი აქ დაცემის წერტილში აღმართოთ პერპენდიკულარი, არა? წრფე, რომელიც იქნება პერპენდიკულარული ამ წერტილში ზედაპირისა, ეს დაცემული სხივია, ეს არის არეკვლილი სხივი და აი არეკვლის კანონის თანახმად ის კუთხე, რომელსაც დაცემული სხივი ადგენს პერპენდიკულართან, ტოლია იმ კუთხისა, რომელსაც ეს არეკვლილი სხივი შეადგენს იმავე წრფესთან. ანუ დაცემის და გარდატეხის, დაცემის და არეკვლის კუთხეები ერთმანეთის ტოლია, ხო? ეს არის არეკვლის კანონი, რომელიც სხვათა შორის არ არის აბსოლუტურად ზუსტი ყველა ელექტრომაგნიტურ დიაპაზონში. ხილულ სინათლეში ის ძალიან დიდი სიზუსტით სრულდება, მაგრამ აი როდესაც იყო აღმოჩენილი რენტგენული სხივები, ეს საინტერესო ამბავია, აღმოჩნდა, რომ რენტგენული სხივებისთვის არეკვლის კანონი ძალაშია მხოლოდ მაშინ, როცა დაცემის კუთხე არის ძალიან დიდი, ანუ როდესაც სხივი ეცემა ზედაპირს ისე, რომ აი ეს კუთხე არის თითქმის 90 გრადუსის ტოლი. აი მაშინ, როდესაც კუთხე ასეთი მახვილია, როგორც აქ, ამ შემთხვევაში არეკვლის კუთხე დაცემის კუთხის ტოლი არ არის. ეს ხდება იმის გამო, რომ ნაწილობრივ დაცემული სხივი შთაინთქმება აი ამ ამრეკლავი ზედაპირის მიერ. ამიტომაც რენტგენულ სხივებში არ არის იონის არკეების შექმნა. რენტგენული სარკე კარგად იმუშავებდა მხოლოდ მაშინ, როცა დაცემის კუთხეები არის ძალიან დიდი და აი როდესაც 70-იან წლების დასაწყისში გასული საუკუნის შეიქმნა პირველი რენტგენული ტელესკოპი, რომელიც გატანილი იყო ორბიტაზე კოსმოსური ხომალდის მიერ, ეს იყო NASA-ს პროექტი, რომელსაც ერქვა სახელად უხურუ, ეს იყო თანამგზავრი, რომელიც 1972 წელს თუ არ მიშლება იყო გაშვებული ორბიტაზე. და აი ეს რენტგენული ტელესკოპი ძალიან საინტერესო მოწყობილობა იყო, ის იყო ერთობლიობა ერთმანეთში ჩადებული, ესეთი
პარაბოლოიდური სარკამრეკლავის ზედაპირებისა და მთლიანობაში ეს საკმაოდ რთული მოწყობილობა ისე იყო აგებული, რომ სინათლის სხივები, რომლებიც შედიოდნენ ტელესკოპში, ისინი ყოველთვის დიდი კუთხით ხვდებოდნენ ამ რეკლავ ზედაპირებს და ამის ხარჯზე არეკლის კანონი იყო უზრუნველყოფილი და შესაძლებელი იყო დაცემული რენტგენული სხივების ფოკუსირება ერთ წერტილში. ეს არის მთავარი, ხო? ტელესკოპი ნებისმიერი ოპტიკური მოწყობილობა მუშაობს კარგად მაშინ, როდესაც ხერხდება სხივების, ასე ვთქვათ, წარმართვა ისე, როგორც ჩვენ გვინდა. თუ ჩვენ ვერ მოახერხებთ სხივების ფოკუსირება და შემდეგ გამოსახულების აგება დამახინჯების გარეშე, მაშინ ვერც ტელესკოპი, ვერც მიკროსკოპი, ვერც ჩვეულებრივი დურბინდი წესიერად ვერ იმუშავებს, ხო? გამოსახულება იქნება დამახინჯებული და ანუ ეს ინსტრუმენტი თავის ფუნქციას ვერ შეასრულებს. ხო, და აი რენტგენული სხივებისთვის ასეთი ამრეკლავი ზედაპირების დამზადება არ იყო იოლიურს გითხარით და აი სწორედ ამ უხურუზე ამ რენტგენულ ტელესკოპში ეს იყო მიღწეული ძალიან დიდი წარმატებით. და როდესაც ეს თანამგზავრი გავიდა ორბიტაზე და მან დაიწყო დაკვირება სამყაროსი რენტგენულ დიაპაზონში, დედამიწიდან ჩვენ სამყაროს რენტგენულ დიაპაზონში ვერ ხედავთ, იმიტომ რომ დედამიწის ატმოსფერო არ არის გამჭვირვალე რენტგენული სხივებისთვის. ამიტომ ფაქტიურად ადამიანმა მოახერხა სამყაროს დანახვა რენტგენულ დიაპაზონში მხოლოდ მას შემდეგ, რაც დაიწყო განვითარება კოსმონავტიკამ და აი სწორედ უხურუს საშუალებით მოხერხდა სამყაროში 300-ზე მეტი სხვადასხვა რენტგენული წყაროს აღმოჩენა და დაიწყო ასტრონომიის ახალი დარგის განვითარება, რომელსაც ასეც ეწოდება რენტგენული ასტრონომია. ხო, ამდენად აი ეს კარგი იქნება, რომ გახსოვდეთ, რომ არეკლის კანონი არ არის, ასე ვთქვათ, აბსოლუტურად ზუსტი კანონი ყველა დიაპაზონებში. თუმცა ხილული სინათლისთვის ის ძალიან დიდი სიზუსტით სრულდება და ამიტომ შეიძლება ვიგულისხმოთ, რომ იგი ძალაშია. რა შეეხება გარდატეხის კანონს, ეს კანონიც ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო კანონია. აი ნახეთ, აქ ესეთი ექსპერიმენტია ნაჩვენები. ლაზერის სხივი ეცემა ზედაპირს, აქ ესეთი მინის ზედაპირია. ეს სხივი ნახეთ, ნაწილობრივ აირეკლება. და როგორც ხედავთ, არეკლილი სხივი მიდის ზუსტად ისეთივე კუთხით, 60 გრადუსით, როგორითაც იგი დაეცა ზედაპირს, მაგრამ ჩვენ ხედავთ, რომ ნაწილობრივ ეს სხივი გარდატყდა, ანუ მან გაიარა აი ამ მინაში და შემდეგ გააგრძელა თავისი გზა, ხო? აი ეს გარდატეხის კუთხე, როგორც ხედავთ, არ არის ტოლი დაცემის კუთხისა. არამედ გვაქვს აქ ეგრეთ წოდებული ეს სნელიუსის კანონი, რომელიც გვეუბნება, რომ დაცემის და გარდატეხის კუთხეების სინუსების ფარდობა უპროპორციულია აი ამ პირველი და მეორე გარემოს გარდატეხის მაჩვენებლების შეფარდებისა, ხო? თუ მაგალითად პირველი გარემოში, აი აქ ჰაერში გარდატეხის მაჩვენებელი იყო n1 და მინაში იყო n2, მაშინ აი n1 გაყოფილი n2-ზე ტოლი იქნება sinus θ2 გაყოფილი θ1. ეს ძალიან მნიშვნელოვანი კანონია, იმიტომ რომ ამ კანონის ცოდნა ჩვენ საშუალებას გვაძლევს ისევ და ისევ შევქნათ სხვადასხვანაირი ოპტიკური მოწყობილობები, დავამზადოთ ლინზები, რომლებშიც ხდება სინათლის გარდატეხა სწორედ, აი როდესაც თქვენ სათვალეს იყენებთ მაგალითად, ოპტიკურ სათვალეს, რომელსაც ესა თუ ის დიოპტრია აქვს, ხო? ეს არსებითად არის სწორედ აი გარდატეხის კანონის გამოყენება, იმიტომ რომ ნებისმიერი სათვალე წარმოადგენს ამათი ტიპის ლინზას, რომელიც სწორედ აი იმ ფუნქციას ასრულებს, რომ ვთქვა, დაგვეხმაროს უკეთესად დავინახოთ ის, რასაც ხედავთ, ხო? უკეთ ეს ორივე ძალიან მნიშვნელოვანი კანონებია და შეიძლება ითქვას, რომ მათი ცოდნა პრინციპულად მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ არათუ უკეთესად დავინახოთ, რასაც უყურებთ, ხო? ეს ერთი გზა არის, რომ ჩვენ შევქნათ ისეთი ინსტრუმენტები, რომ უკეთესად და უკეთესად დავინახოთ რაღაცები, რა. მაგალითად, ადამიანმა შექმნა თავის დროზე ჭოგრიტი იმისთვის, რომ დაინახა შორს მყოფი ობიექტები, მოეახლოებინა, გაედიდებინა, ხო? და ასეთნაირად შეიქმნა ისეთი ინსტრუმენტი, როგორიც არის ტელესკოპი, და რომელმაც ასტრონომიაში მოიტანა უდიდესი სიახლეები და აღმოჩენები. მაგრამ აი უხილავობის პრობლემაში საქმე ცოტა პარადოქსულად არის, პირიქით არის. ჩვენ გვინდა არა უკეთესად დავინახოთ, არამედ გვინდა შევქნათ რაღაც ისეთი, რომელიც უხილავს გახდიდა ამ საგანს, ხო? ამდენად ამოცანა ცოტა ეს სხვანაირად არის აქ ამ შემთხვევაში
დასმული. აქვე საინტერესო კითხვაა, ხოლო შეიძლება ვინ აღმოაჩინა გარდატეხის კანონი. ამაზე ძალიან საინტერესო ესეთი კვლევები ჩატარდა ამ ბოლო დროს ფიზიკის ისტორიის კონტექსტში. და გამოირკვა, რომ თურმე მცირე კუთხეებისთვის და ნახეთ აი მცირე კუთხეებისთვის რა არის საინტერესო, როცა თეტა 2 და თეტა 1 პატარაა, ვისაც სკოლის ტრიგონომეტრია გახსოვთ, ალბათ გახსოვთ, რომ მცირე კუთხეებისთვის სინუსი დაახლოებით თვითონ კუთხის ტოლია, ხო? სინუს თეტა დაახლოებით თეტას უდრის. ამდენად, როცა თეტა 1 და თეტა 2 პატარაა, მაშინ სინუსების შეფარდება იგივეა, რაც თვითონ კუთხეების შეფარდება. ხო, და აი თურმე პტოლემეოს, რომელიც იყო ძალიან ცნობილი ეგვიპტელი ასტრონომი, პტოლემეოს ჰქონდა თურმე უკვე წარმოდგენა იმის შესახებ, რომ გარდატეხის კანონი რაში მდგომარეობს, ოღონდ მას ჰქონდა ეს მცირე კუთხეებისთვის. მაშინ როცა კუთხეები პატარაა, ესე იგი კუთხეების შეფარდება პირდაპირ უკუპროპორციული გარდატეხის მაჩვენებელთა შეფარდებისა, ხო? შემდეგ იყო ასეთი ძალიან საინტერესო პიროვნება, რომელიც არაბეთის ხალიფაში ცხოვრობდა, მეცნიერი ოპტიკოსი, რომელიც იყო განთქმული, ასე ვთქვათ, ოსტატია დამამზადებელი სარკეების და ლინზებისა, ეს იყო იბნ სალი, რომელიც ბაღდადში ცხოვრობდა. აი მას აქვს ერთ-ერთი ტრაქტატი, რომელიც 984 წლით თარიღდება. აი აქვს მას აღწერილი, აი ეს ხედავთ აქ თქვენ გვერდს მისი ნაშრომისა, სადაც ნახაზიც არის მოყვანილი და აქვე არის ტექსტი, სადაც ის არსებითად საუბრობს სწორედ გარდატეხის კანონზე. რაც შეეხება ევროპას, პირველი ეს თქვათ ცნობა გარდატეხის კანონზე, ეს არის ცნობილი ოსტატი იყო, ესეც სარკეების და ლინზების ოსტატი თომას ჰერიოტი, ინგლისელი, მისი წერილი, რომელიც მან მიწერა იოჰან კეპლერს, სადაც იგი საუბრობს სწორედ გარდატეხის კანონის შესახებ, ხოლო პირველი, ვინც გარდატეხის კანონი გამოიყენა ოპტიკური ინსტრუმენტების დამზადებისთვის, ალბათ ერთ-ერთი პირველი წარმატებული ესეთი ცდელობა იყო თვითონ ჰერიოტი შესაძლოა და აი ეს ჰოლანდიელი მეცნიერი ვილებროდ სნელი, ანუ სნელიუსი, რომელმაც 1621 წელს ზუსტად 400 წლის წინ, ამდენად გარდატეხის კანონი შეიძლება ჩავთვალოთ, რომ 400 წლის არის წელს იუბილე აქვს მას. აი მან ჩამოაყალიბა მათემატიკურად ზუსტად ზოგადად ეს კანონი პირველად სწორედ აი ამ თავის ნაშრომში. მოგვიანებით დაახლოებით 10 წლის შემდეგ დეკარტი, რომელიც როგორც იცით არამარტო მთელი დასავლური ფილოსოფიის ერთ-ერთი დიდი ესე თქვა წარმომადგენელი, არამედ იყო პიროვნება, რომელიც ერთნაირად წარმატებით მუშაობდა როგორც მეტაფიზიკაში, ასევე ფიზიკაშიც და მას აქვს ესეთ ნაშრომი დიოპტრიკა, რომელიც ძირითადად ოპტიკას ეძღვნება, სადაც იგი ასევე წერს გარდატეხის კანონის შესახებ. ისე რომ როგორც ხედავთ, ესეთი ერთი პიროვნება, რომელსაც მივაწერდით გარდატეხის კანონის აღმოჩენას არ არსებობს, მაგრამ ეს იყო ესეთი აი საინტერესო ისტორია, რომელიც რამდენიმე ესეთ მნიშვნელოვან ფიგურას შეიცავდა. კარგი, ჩვენ მოდი ახლა პატარა პაუზა გავაკეთოთ, მაშინ შევისვენოთ ხალხო და შესვენების შე ხო, გავაგზავნოთ, მოდი. ესე იგი, ჩვენ საუბრობდით ოპტიკის კანონებზე, იმასე თუ როგორ არის ყველაფერი დაკავშირებული ჩვენ ამოცანასთან, უხილაობასთან, იმასთან, რომ ცდილობთ შევქნათ ან აქტიური თუ პასიური კამუფლაჟის მეთოდები, ან შევქნათ, მოდი ასე ვთქვათ, ხელოვნური გამჭვირვალობა, როდესაც ესა თუ ის საგანი უხილავი გახდება ჩვენთვის იმ ტექნოლოგიის გამოყენებით, რომელიც დაგვანახებდა, ვთქვათ, არა იმას, რაც ჩვენ თვალწინ არის, არამედ ვთქვათ ფონს, რომელიც სინამდვილეში გვაქვს ამ სხეულის უკან. და ამასთან დაკავშირებით ჩვენ თქვით, რომ რამდენიმე ესეთი საინტერესო კვლევითი შედეგი არსებობს. საერთოდ, როდესაც საუბარია ესეთ კამუფლაჟზე, რომელიც არის სწრაფად ადაპტირებადი და დინამიური, აქ მიზანი ჩვენი არის იმაში, რომ შევქმნათ ეს ეგრეთ წოდებული მეტამასალები, მასალები, რომლებიც
უხილავობის ეფექტს შექმნიდა და აი ესეთი უჩინმაჩინის მოსასხამი, რომელსაც აი თქვენ აქ ხედავთ, იგი ჯერჯერობით მხოლოდ არასრულყოფილ უხილავობას იძლევა, თქვენ ხედავთ, რომ აი ეს ადამიანი დგას, აცვია ეს მოსასხამი და ჩვენ ხედავთ იმ ადამიანებს, რომლებიც მის უკან მოძრაობენ. ანუ ეს ადამიანი რა თქმა უნდა უხილავი არ არის, მაგრამ ну, ასე ვთქვათ, ნახევრად გამჭვირვალეა ამ მოსასხამის წყალობით. ეს შედეგები საინტერესოა, იმედის მომცემია და ვინ იცის, ერთჩვენიერ დღეს შეიქმნება რაღაც ისეთი მოწყობილობები, რომელიც ევრად უფრო სრულყოფილი იქნება ამ მიმართულებით. აქ არის რამდენიმე საინტერესო კვლევითი შედეგი. მაგალითად, 2005 წელს გამოქვეყნდა ესეთი შრომა, სადაც ბრიტანელმა მეცნიერებმა შექმნეს მეტამასალის გარსი, რომელიც მთლიანად მიღბავდა სპილენძის ცილინდრს იმ მიკროტალღური გამოსხივებისგან, რომელიც იყო სპეციალურად შექმნილი ამ ცილინდრის, ასე ვთქვათ, უკნიდან. და ნახეთ რა ხდებოდა, ხდებოდა ის, რომ ეს მიკროტალღური სხივები აი ამ გარსის წყალობით, რომელიც გარს ეკროდა ამ ცილინდრს, აი ეს შემოუვლიდა ფაქტიურად ცილინდრს გარშემო. კი არა, აი აირეკლებოდა, აინშტაინი თქმებოდა, ან გარდატყდებოდა, არამედ აი ასეთნაირად შემოუვლიდა ცილინდრს და გააგრძელებდა მოძრაობას. ისე რომ თუ ჩვენ წარმოვიდგენთ, რომ მაგალითად ჩვენ სადღაც აი აქედან მარჯვნიდან ვაკვირდებით ამ ცილინდრს, ხო, ყველა სხივი, რომელიც ჩვენ თვალამდე მოდის, მოგვეჩვენება ერთმანეთის პარალელური, ანუ ფაქტიურად ჩვენ ცილინდრს ვერ დავინახავთ, ვერ დავინახავთ იმიტომ, რომ აი ამ სხივების მოძრაობა ცილინდრის გარშემო მოხდა ესეთნაირად ძალიან სპეციფიურად, მათ შეიძლება ითქვას, რომ აი გარს შემოუარეს თითქოს ამ იმას, რა ქვია, ცილინდრს, არა? ბუნებრივია, ხა ეს არ იყო აბსოლუტურად სრულყოფილი შედეგი, იმიტომ რომ თუ კარგად დააკვირდებით, აი ეს ეგრეთ წოდებული მოსასხამი ცირე ჩრდილს მაინც ტოვებს და ამ ჩრდილის შემჩნევა, რა თქმა უნდა, შეიძლება. გარდა ამისა, ეს დანადგარი მუშაობდა, ეს ტექნოლოგია მუშაობდა მხოლოდ მიკროტალღოვან დიაპაზონში და არ მუშაობდა ხილული სინათლისთვის. ანუ ჩვეულებრივ სინათლეში ეს ცილინდრი მშვენივრად ჩანდა. ასე რომ, როგორც ავტორები წერდნენ ამ კვლევაში, მათი მიზანი იყო გაფართოება იმ ელექტრომაგნიტური დიაპაზონისა, რომელშიც მათ მიერ შექმნილი ეს მეტამოსასხამი უხილავს გახდიდა ამ ცილინდრს სხვა დიაპაზონებში, მაგალითად რადიოში. და შესაძლოა მომავალში მოხერხებულიყო ანალოგიური მოწყობილობის შექმნა უკვე სინათლის ხილულ ნაწილშიც. აი აქ თქვენ ხედავთ ამ კვლევის, ასე ვთქვათ, უფრო ტექნიკურ ასპექტებს. ნახეთ, აქ მაგალითად მიდის ახლა მუშაობა იმაზე, რომ მოხერხდეს იმ ჩრდილის გაქრობა, რომელიც წარმოიქმნება, არა? ასეთივე მოსასხამის ხილულ სინათლეში გაკეთებაზე მიდის მუშაობა. თვითონ ეს მოსასხამი, როგორც ხედავთ, აქ კი არის გამოსახული რაღაც ასეთი გოლის სახით, მაგრამ სინამდვილეში მისი აგებულება არის ძალიან რთული, როგორც ხედავთ, აი იგი წარმოადგენს მეტამასალის და სპილენძის გარკვეულ, ასე ვთქვათ, რთულ და არ არის ბუნებრივია მათი, ასე ვთქვათ, კვლევის დეტალები ბოლომდე განცხადებული, ამიტომ ზუსტად ვერც ვიტყვით რა ტექნოლოგიაა, მაგრამ ფაქტია, რომ ეს მოსასხამი საკმაოდ ეფექტურია. იგი დინამიურია იმ თვალსაზრისით, რომ სინათლის წყაროს მოძრაობა ეფექტს არ ცვლის. ეხა ეს წყარო, რომ მაგალითად ძევით ქვევით ამოძრაოთ, აქა სხივების გავლის დინამიკა იქნება ისევ ისეთი, რომ ფაქტიურად ნახეთ, აი ყველა სხივი, აი მაგალითად ეს სხივი, რომელიც შემოვიდა, აი ასეთნაირად გაიარა ამ მოსასხამში და გამოვიდა ისე, რომ ფაქტიურად იგი მოძრაობს საწყისი მიმართულების გასწრო. ისე რომ დამკვირვებლისთვის, რომელიც ამ სხივს მიიღებს, იქნება სრული ილუზია, რომ სხივმა ჩვეულებრივად წფივად იმოძრავა და შესაბამისად აი ეს ნაწილი მოსასხამისა და თვითონ ცილინდრისა იქნება უხილავი და იგივე იქნება სხვაგანაც. ანუ ფაქტიურად აი ეს რგოლი, ეს მეტამასალისგან დამზადებული მოსასხამი, ხო,
უხილავს ხდის ამ სხეულს. და ამდენად ეს ძალიან პერსპექტიული ტექნოლოგია, რომელიც შესაძლოა სწორედ აღმოჩნდეს მომავალში გამოყენებული უკვე სხვა დიაპაზონებში და კერძოდ მაგალითად ხილულ სინათლეში. Ну, ერთი რამის ხადია, რომ როდესაც ეს კვლევები დაიწყო, ისინი ხა გრძელდება, ამითი დაინტერესდა, რა თქმა უნდა, სამხედრო ინდუსტრია და დიდი ალბათობით ალბათ შედეგები აღარ გასაჯაროვდება მანამდე, სანამ არ იქნება, ასე ვთქვათ, ეს ყველაფერი რაღაც სათანადო დონემდე მიყვანილი და არ იქნება შემდეგ უკვე გამოყენებული იმ თქვათ სამხედრო ტექნოლოგიებში, სადაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თქვათ ესა თუ ის გემი თვითმფრინავი იყოს აბსოლუტურად უხილავი, ხო? რადარებისთვის, როგორც უკვე აღნიშნეთ, ამიტომ ეს ძალიან ესეთი პერსპექტიული მიმართულება კვლევისა. ამის გარდა სხვა შორის ეს ძალიან საინტერესო, მე ვიტყოდი, ფსიქოლოგიურ, თქვათ, ფსიქიკური ტიპის ასპექტებიც ემატება ამ ყველაფერს, იმიტომ რომ აი ნახეთ, შვედეთში, აი ამ შვედეთის ამ სამეფო ინსტიტუტში ძალიან საინტერესო ეგრეთ წოდებული იმიტირებული უხილავობის ტექნოლოგია იყო განვითარებული. ეს კვლევა იყო გამოქვეყნებული 2015 წელს. რას მიაღწიეს ავტორებმა, ნახეთ, ფაქტიურად ეს იყო ესეთი ექსპერიმენტი, რომელიც მოხალისეებზე ტარდებოდა. მოხალისეს ემაგრება თავზე ესეთი სპეციალური ქუდი, რომელზეც დამაგრებულია ხედვის კამერა და მთელი ესე ვთქვათ მიზანი ამის არის ის, რომ ნახეთ, არის მეორე კამერა, რომელიც არის აი აქ დამაგრებული ჩოლუკრ კრონშტეინზე, აკადემიანი არ არის, მაგრამ ესე იგი ადამიანის ტვინს მიეწოდება აი ეს აქედან მიღებული გამოსახულება, აი ამ კამერიდან, და შესაბამისად ხდება რა? ხდება ის, რომ ესე იგი ეს ადამიანი, როდესაც ხედავს, რომ მას ადებენ, თქვათ, რაღაცას, დანას, არა, იგი ვერ ხედავს საკუთარ თავს, ანუ იგი ხდება თითქოს უხილავი, ესე იგი მისთვის აი რაც აქ ხდება, რეალურად არის იმიტირებული იმითი, რაც ხდება აქ, და მას ექმნება სრული ილუზია იმისა, რომ აი დანა შევიდა მის ხელში, თუმცა ბუნებრივია ეს რეალურად არ ხდება, იმიტომ რომ აქეთა ხელში, თქვათ, ამ ექსპერიმენტატორს უჭირავს რაღაცა, თქვათ, ფანქარი ან ფუნჯი, მეორე ხელში აი აქ არცხენა ხელში უჭირავს დანა, ხო? მაგრამ აი ამ თქვათ გაორებული შეიძლება მე ბუნებრივია გადართვა, ანუ რაღაც მომენტში ადამიანი დაინახავს უკვე რეალობას იმას, რაც აქ არის, მაგრამ სანამ მოწყობილობა მუშაობს ამ რეჟიმში, რომ ადამიანს აჩვენებენ იმას, რაც არის აქ, ხო, ეს მას ესე იგი ექნება სრული ილუზია, რომ იგი უხილავია. ძალიან საინტერესო ესეთი კვლევაა და შეიძლება ითქვას, რომ აქ როგორ გითხრათ, რამდენად პერსპექტიული ასეთი კვლევები, მე არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში შეიძლება აქ ითქვას, რომ ასეთ კვლევებსაც აქვს რაღაცა თავისი საინტერესო ხარი და რაღაცნაირად ისინიც თითქოს დამატებით ინფორმაციას გვაძლევენ იმაზე, თუ როგორ ყალიბდება ადამიანის ტვინში უკვე ის ხედვითი აღქმები, რომელიც მიიღება თვალის საშუალებით. აქ უნდა გითხრათ, რომ არსებობს ძალიან საინტერესო ესეთი მოვლენა, რომელიც მედიცინაში ცნობილია, რომელსაც ქვია ფანტომური მხედველობის მოვლენა. როდესაც აი ადამიანებს აქვთ რაღაც საკმარისად მძიმე თვალის დაავადება, ისეთი როგორც არის მაგალითად გლაუკომა, ხო, რომელიც პრინციპში მხედველობას აუარესებს და საბოლოო შეიძლება ადამიანი სრულ სიბრმავემდეც მიიყვანოს, აი ამ დროს თურმე ტვინში იწყებს ხანდახან განვითარებას ესეთი თავისებური კომპენსირების მექანიზმი, როდესაც ადამიანი ვეღარ ხედავს, მაგრამ ტვინი, ასე ვთქვათ, თავისით თითქოს ესე იგი აგენერირებს რაღაცა ხედვით ილუზიებს. ანუ ასეთი ადამიანი იწყებს ის ხედავს ჰალუცინაციებს და ის დარწმუნებულია, რომ ეს რეალობაა, რომ ის მართლაც ხედავს იმას, რაც რეალურად არის არა დანახული თვალით,
არამედ გენერირებული ტვინით, რომელსაც აკლია, ასე ვთქვათ, ხედვითი რეალური აღქმები, მაგრამ იგი აკომპენსირებს ამას იმით, რომ ესე იგი ავტოგენერაცია ხდება რაღაცა ხედვითი ილუზიებისა, ანუ ჰალუცინაციების. ეს ძალიან საინტერესოა და მე ვიტყოდი, არ არის მაინდა-მაინც ისეთი კარგად შესწავლილი საკითხი ამაზე. ეხაც მიმდინარეობს კვლევა ამ სინდრომის, იგი ერთ-ერთი მეცნიერის სახელს ატარებს, ეხლა აღარ მახსოვს ზუსტად ვინ არის იგი, მაგრამ მეორენაირად ამ მოვლენას ეძახიან სწორედ აი ფანტომურ მხედველობას. კი ბატონო. საინტერესო რა არის ეხლა, როცა ჩვენ საუბრობთ აი ამ ფსიქოლოგიურ ასპექტებზე მხედველობისა, უხილაობისა, აქ უნდა ჩვენ ალბათ მივაქციოთ ყურადღება იმასაც, რამდენად ეს ყველაფერი ზის ჩვენ ასე ვთქვათ ეთიკურ, მორალურ, სოციალურ წარმოდგენებში. აი ჩვენ თუ გახსოვთ, როდესაც დროში მოგზაურობაზე ვილაპარაკეთ, მაშინ ვახსენეთ ეს შესანიშნავი ინგლისელი მწერალი ჰერბერტ უელსი, რომელმაც როგორც გახსოვთ დაწერა რომანი დროის მანქანა, სადაც საუბარი იყო გამგონებელზე, ადამიანზე, რომელმაც შექმნა დროის მანქანა, ამ დროის მანქანით იმოგზაურა მომავალში. და ძალიან საინტერესო, ასე ვთქვათ, ფაბულა აქვს ამ რომანს, სადაც ჩანს, რომ ეს დიდი აღმოჩენა, ასე ვთქვათ, ამ გამგონებელს განსაკუთრებულ ბედნიერებას არ ანიჭებს, იმიტომ რომ იგი ჯერთი ის თავგადასავალი, რომელიც მას ექნება მომავალში, არც ისე სასიამოვნოა, გამოირკვევა, რომ მომავლის დედამიწაზე ყველაფერი ისე კარგად არ არის, როგორც თქვა ჩვენ გონია რომ იქნება, და მოკლედ ეს საინტერესო ესეთი რომანია, სადაც თუ არ წაგიკითხავთ, გირჩევთ რომ წაიკითხოთ, იგი ძალიან ესე კარგად დიდი მხატვრული ძალით არის დაწერილი და დაგაფიქრებს იმაზე, რომ სხვადასხვა თქვა მეცნიერული თუ ტექნოლოგიური აღმოჩენები რამდენად ჰარმონიზირდება ადამიანის პიროვნებასთან, რამდენად მზად ვართ ჩვენ როგორც ინდივიდები და ასევე ჩვენ როგორც სოციუმის წევრები იმისთვის, რომ ეს ტექნიკური, ტექნოლოგიური მეცნიერული აღმოჩენები მივიღოთ და ვაქციოთ ჩვენი ცხოვრების ნაწილად. აი შეიძლება ითქვას, რომ უელს ეს თემატიკა აინტერესებდა, მას რამდენიმე რომანი აქვს დაწერილი, სადაც აი შეიძლება ითქვას, რომ მათ რაღაც ისეთი დისტოპიური ხასიათი აქვს, ანუ საუბარია იმაზე, რაც შეიძლება მოხდეს და რაც ჯობია რომ არ მოხდეს, რამაც შეიძლება მოიტანოს რაღაც ნეგატიური, ასე ვთქვათ, შედეგები ადამიანისთვის, კაცობრიობისთვის. და ერთ-ერთი ასეთი მისი ძალიან ცნობილი რომანი გახლავთ, უხილავი ადამიანი, The Invisible Man, რომელიც დაწერა მან სწორედ აი დროის მანქანიდან 2 წლის შემდეგ. ესე იგი დროის მანქანა გამოქვეყნდა 1895 წელს, ხოლო უხილავი ადამიანი 1897 წელს. ამ რომანში უელსი საუბრობს რაზე, ესე იგი მთავარი გმირი არის ძალიან ამბიციური, ესეთი მეცნიერი, ნიჭიერი, ეგოცენტრული, რომელიც აღმოაჩენს უხილავობის საიდუმლოს და იგი მოახერხებს, რომ თვითონ პირადად გახდეს უხილავი. და რომანი გვიჩვენებს, რომ ეს დიდი აღმოჩენა მას არათუ არ გააბედნიერებს, არამედ პირიქით გააძლიერებს მასში ესეთ აი ფანატიკურ რაღაც ეგოცენტრულ ტენდენციებს და საბოლოოდ ეს ადამიანი მიდის სიგიჟემდე და სიკვდილამდე. ანუ ძალიან ესეთი რომანია რა, მე ვიტყოდი ძალიან ძიმე და ამავე დროს აი როგორც აი რომანი გაფრთხილება, ანუ იგი თითქოს გვეუბნება, რომ მეცნიერების ნაყოფი არ არის ყოველთვის კარგი, უფრო სწორად ის, რასაც მეცნიერება იძლევა, ადამიანმა შეიძლება გამოიყენოს როგორც სასიკეთოთ, ასევე რაღაცა ცუდი მიზნებისთვისაც, და ამიტომაც არის, რომ ხშირად მეცნიერული აღმოჩენები იძლევა საკმარისად არასასურველ შედეგებს. უნდა ითქვას, რომ ამ რომანმა როგორც ჩანს საკმაოდ არატრივიალური გავლენა მოახდინა თქვენთვის ალბათ კარგად ნაცნობ აი ამ წერალზე, ჯონ ტოლკიენზე, რომელიც ცნობილია პირველ რიგში აი ამ თავისი შესანიშნავი სერიით რომანებისა, რომელიც დაიწყო ჰობიტით, რომელიც 1937 წელს გამოქვეყნდა და შემდეგ აი ეს ტრილოგია ბეჭდების მწანებელი, რომელიც აი ამ წლებში გამოქვეყნდა. თქვენ ალბათ წაგიკითხავთ ეს წიგნები, თუ არ წაგიკითხავთ ფილმები მაინც გინახავთ ალბათ და იცით, რომ აი აქ
ფაბულაში აი ამ რომანების დევს უხილავობის ეს მაგიური ბეჭედი, ბეჭედი, რომელსაც აქვს უნარი ადამიანი აქციოს უხილავად, არა? და რომელიც ფლობელს რაღაც აი ძალიან ძლიერ თითქოს ძალაუფლებას აძლევს, მაგრამ ამავე დროს მას ძალიან დიდი ხიფათის წინაშე აყენებს და მთელი ასე ვთქვათ აი რომანის მე ვიტყოდი ესეთი აი ფილოსოფიური ღერძი ამის გარშემოა, რომ როდესაც ეს ბეჭედი ჩაუვარდება ხელში ადამიანს, ეს ადამიანი ძალიან დიდი განსაცდელის წინაშე დგება და ამდენად საბოლოო ჯამში ეს განსაკუთრებული ძალა, რომელიც ამ უხილავობას უკავშირდება, არის ამავე დროს ძალიან დიდი ცდუნება და პოტენციურად ამ პიროვნების, ასე ვთქვათ, დესტრუქციის, მისი განადგურების მიზანი, წყარო. ასე მოუვიდა გოლუმს, როგორც გახსოვთ, როდესაც იგი ფაქტიურად უბიძგა მას თავისი ძმის მკვლელობისკენ, არა, შემდეგ ყველა ის პერსონაჟი, ვისაც რაღაც ეტაპზე ამ რომანების განვითარების ეს ბეჭედი ხელში უვარდებოდა, ისინი ყველანი, ასე ვთქვათ, ძალიან დიდი განსაცდელის და დიდი უბედურების წინაშე დგებოდნენ და ბოლოს რომანი გახსოვთ, როგორც თავდება ემიტი, როდესაც ასე ვთქვათ, ხდება ამ ბეჭდის განადგურება, ხო? ეს, რა თქმა უნდა, გარკვეული მეტაფორა, ალეგორიაა, მაგრამ შეიძლება ითქვას, რომ აქ იმდენად უხილავობაზე არ არის, ვთქვათ, საუბარი, როგორც ვთქვათ, იმაზე, რაც ადამიანს უკეთესად დაეხმარება მას ცხოვრებაში თუ არა, მაგრამ ეს თავისებური ისეთი მე ვიტყოდი ალეგორიული მომენტია, რომელიც აი რომანში ძალიან დიდი მხატვრული ძალით არის გახსნილი და გაშუქებული და საერთოდ უნდა ითქვას, რომ როგორც ჩანს ტოლკიენი ამას თვითონაც თავის სხვადასხვა ინტერვიუებში ამბობდა, რომ ერთ-ერთი ასე ვთქვათ იმპულსი, რომელიც მან მიიღო, აი როდესაც მან დაიწყო ფიქრი სწორედ ამ რომანებზე, იყო უელსის უხილავი ადამიანი, როდესაც მან იგი წაიკითხა, რაღაცნაირად ეს იდეა შეიძლება ითქვას, რომ იქცა უკვე მისი აი ამ სამყაროს ნაწილად, რომელიც მან გააცოცხლა ამ თავის რომანებში, იმიტომ რომ ფაქტიურად რასაც იგი წერს აქ, ეს ყველაფერი არის მე ვიტყოდი ესეთი აი რაღაც თითქოს პარალელური სამყარო, წერილის ფანტაზიის მიერ შექმნილი, არა? თუმცა სამყარო, რომელიც ძალიან ორგანულად არის დაკავშირებული იმ სინამდვილესთან, იმ თანამედროვე ეპოქასთან, რომელშიც ეს რომანები იწერებოდა და ამაზე სხვათაშორის ტოლკინი ძალიან საინტერესო წერს. მე გიჩვენებთ, რომ წაიკითხოთ არა მარტო თვითონ ეს რომანები, არამედ ის აი ძალიან საინტერესო შესავალია და შემდეგ მან ამის შესახებ ცალკეც დაწერა, თუ როგორ იწერებოდა ეს რომანები და როგორია ასე ვთქვათ კავშირი რეალურ მოვლენებსა და იმას შორის, რაც რომანებში არის აღწერილი. ეს კავშირი არ არის, რა თქმა უნდა, ცალსახა პირდაპირი. ბუნებრივია, ეს წლები იყო, როდესაც მსოფლიოში ძალიან დრამატული, ტრაგიკული მოვლენები ხდებოდა, ხო? ეს სწორედ იყო მეორე მსოფლიო ომის წინაწლები, შემდეგ თვითონ მეორე მსოფლიო ომის პერიოდი და აი ძალიან, როგორ ვითხრათ, სიმპტომატურია და სიმბოლურია, რომ აი ისე კი არ არის, რომ თქვათ ავტორი ხედავდა რეალობას, აღიქვამდა და ეს გადაყავდა რაღაც თქვათ იმ მხატვრულ სახეებში, ფაბულაში, რომელიც რომანში არის. არამედ თითქოს აი რაღაც ძალიან არაცალსახა და მე ვიტყოდი ისეთი არა პირდაპირი, მაგრამ კავშირი იყო აი ავტორის მიერ შექმნილ სამყაროსა და ფიზიკურ რეალობას შორის და ეს კავშირი არ იყო ასე ვთქვათ ისეთი აი როგორ ვითხრათ ცალმხრივი, ისეთი არა, რომ ვთქვათ აი ფიზიკური რეალობა განაპირობებდა ავტორის ფანტაზიას. შეიძლება შემთხვევაში თვითონ ამას ტოლკიენი წერს, რომ ის რაც მას აქ აღწერილი ვთქვათ ბეჭდების ბრძანებელში, არა, რაღაც რაღაცეები თითქოს აი წინაც უსწრებდა იმას, რაც შემდეგ უკვე რეალობაში, ფიზიკურ რეალობაში მოხდა და ესეც ძალიან საინტერესოა. ანუ შეიძლება ითქვას, რომ ავტორის ფანტაზია ბუნებრივია, იგი იკვებება რეალობით, იღებს რეალობიდან გარკვეულ მასალას, მაგრამ ის რაც იქნება წარმოსახვაში და რაც უკვე, მოდი ასე ვთქვათ, ავტორის მენტალურ რეალობაში ყალიბდება, როგორც მხატვრული ნაწარმოები, შეიძლება მან თავისი დასკვნებით, თავისი სულისკვეთებით, თავისი რაღაცა ვთქვათ იმ განწყობით, რომელიც ამ რომანში არის ჩამოყალიბებული, ხო?
მან წინაც გაუსწროს იმ რეალობას, რომელიც ასე ვთქვათ, მას გარს ახვევია და აი როდესაც უკვე ვთქვათ, რომანი გამოქვეყნდება, რა ადამიანები, რომლებიც კითხულობენ მას, ისინი იაზრებენ, რომ ავტორმა რაღაცები შეიძლება ითქვას, რომ იწინასწარმეტყველა ყველა კიდევაც. ანუ მან დაინახა ის, რაც ხდებოდა არა მაშინ, როცა რომანი იწერებოდა, არამედ ის, რაც ვთქვათ, მოხდებოდა მომავალში და ძალიან საინტერესოა ეს. მეტყველებს რაზე? იმაზე, რომ აი ეს ტრიადა, ფიზიკური, მენტალური, იდეალური მუშაობს და მუშაობს ხშირად ძალიან ისე, რა ქმე ვიტყოდი, არა ცალსახად და არა ცალმხრივად. და თქმა უნდა, ჩვენ ყოველთვის ვართ თითქოს გვაქვს მიდრეკილება იმისკენ, რომ გავამარტივოთ ხო რეალობა და ყოველთვის როცა ვხედავთ მრავალ სახეობას, ყოველთვის ვცდილობთ ამ მრავალ სახეობაში ვიპოვოთ რაღაცა, რაც დომინირებს, რაც მთავარია, რაც პირველადია და რაღაცა, რაც შეიძლება მეორე ხარისხოვანია, ხო? ამიტომაც არის, რომ აი ჩვენ სულ ვცდილობთ თითქოს, რომ პირველ მეორე ადგილზე დავაყენოთ, ხო, მატერიალური და იდეალური და თქვათ არიან ისინი, ვინც რეალობის მატერიალურ მხარეს წარმოაჩენენ როგორც პირველად და მთავარს და არიან ისინი, რომლებიც პირიქით იდეალურ მხარეზე საუბრობენ როგორც დომინანტზე. მაგრამ ისე ხომ არ არის, რომ რეალობა სინამდვილეში უფრო რთულია და ეს ასე ვთქვათ, პირველადობა და მეორადობა ეს მხოლოდ ჩვენი სურვილია, რომ ჩვენ რაღაცნაირად კლასიფიკაცია მოვახდინოთ და სინამდვილეში აი ეს სამი ასპექტი რეალობისა, ხო, ფიზიკური, მენტალური და იდეალური, ისინი ძალიან ისე შეწყობილად, ჰარმონიულად მუშაობენ, ყველას თავისი ადგილი აქვს და მათი ურთიერთგავლენები ისეთია, რომ ძალიან ძნელია, ასე ვთქვათ, პირველ, მეორე და მესამე ადგილზე დავაყენოთ მათი ადგილი და მნიშვნელობა. რა თქმა უნდა, გარკვეულ სიტუაციებში, გარკვეულ ვთქვათ, კანონზომიერებებში, რომელიც ეხება ამა თუ იმ მოვლენას, არა, ჩვენ ყოველთვის შეგვიძლია დავინახოთ, ვთქვათ, აქ რომელი რეალობის რომელი ასპექტი არის, ვთქვათ, უფრო მეტად გამოკვეთილი, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ რაც ნაკლებად არის გამოკვეთილი, ის ნაკლებად მნიშვნელოვანია და აი სწორედ ამ კონტექსტში მე ვიტყოდი, რომ არ არის შემთხვევითი, რომ აი სწორედ იმ წლებში, იცით, აი მე-20 საუკუნის 20-იან, 30-იან, 40-იან წლებში მსოფლიო ლიტერატურაში შეიქმნა ძალიან საინტერესო მხატვრული ნაწარმოები. აი მე ტერმინი დისტოპია ვახსენე, ხო? ეს უტოპიის და დისტოპიის ეს დიქოტომია, ის რომ რატომ გაჩნდა ეს ჟანრი საერთოდ მსოფლიო ლიტერატურაში ასე ძლიერად, რატო განვითარდა სწორედ აი იმ ძალიან დრამატულ წლებში, როცა კაცობრიობამ ძლივს მოიშუშა ერთი მსოფლიო ომის იარები და ძალიან მალევე გადაეშვა მეორე ასეთ, ესე შეგახსენებთ, რომ პირველი მსოფლიო ომი დასრულდა 1918 წელს და უკვე 1939 წელს დაიწყო მეორე მსოფლიო ომი და მოკლედ ერთი და იგივე თაობამ შეიძლება ითქვას, რომ გადაიტანა ეს ორი კატასტროფული ესეთი მოვლენა. აი ამერიკელი მწერალი კურტ ვონეგუტი ძალიან ისე კარგად ამბობს, რომ ეს სინამდვილეში იყო არა პირველი და მეორე მსოფლიო ომი, არამედ კაცობრიობის პირველი და მეორე მცდელობა თვითმკვლელობისა. ასე აყალიბებს. და ეს ის თაობა იყო, იცით, ავტორების წერლები, იგივე თქვათ ტოლკიენი, ოლდოს ჰაქსლი, რომელსაც ეს Brave New World აქვს დაწერილი, არა, ჯორჯ ორუელი, თქვათ, თავისი შესანიშნავი ამ დისტოპიური რომანებით, ევგენი ზამიაწინი, რომელმაც დაწერა ეს ნი, ხო, აი ეს რომანები, იგივე უელსის რომანები, რომლებიც თავისი სულისკვეთებით ასევე დისტოპიურია, როგორც გითხარით. ეს ყველაფერი შემთხვევითი არ არის, რომ აი სწორედ იმ პერიოდში, მე-20 საუკუნის პირველ ნახევარში და განსაკუთრებულად კი აი სწორედ 20-იან, 30-იან, 40-იან წლებში დაიწერა და შეიქმნა, იმიტომ რომ ეს ადამიანები ხელოვანი, ხო, ეს ის პიროვნება, რომელიც აი განსაკუთრებული სიმძაფრით აღიქვამს ალბათ იმას, რაც რეალობაში ხდება, არა მარტო ფიზიკურში, არამედ მენტალურში, იდეალურში და რაღაცნაირად ეს ყველაფერი გარდატყდება უკვე საბოლოო ჯამში და ეს ყველაფერი აი აკუმულირდება, ყალიბდება უკვე იმაში, რასაც იგი წერს, იმ ხელოვნებაში, რომელსაც იგი ქმნის. ეს შეიძლება იყოს მხატვრული ნაწარმოები, რომანი, მოთხრობა, ეს შეიძლება იყოს მუსიკალური ნაწარმოები, არა, ეს შეიძლება იყოს მხატვრობა,
ანუ ხელოვნება, მოდი ასე ვთქვათ, იმ ეპოქისა, ხო? აი რაღაცნაირად თითქოს ატარებს აი ამ ტრაგიზმის ბეჭედს, არა? რომელიც პრინციპში კაცობრიობამ ატარა იმ ათწლეულებში და ну, შეიძლება ითქვას, რომ გამოვიდა იმ კრიზისიდან, თუმცა ალბათ დღევანდელ სოფლიოშიც ბევრი რამ ხდება ისეთი, რაც გამოძახილია, შეიძლება ითქვას, აი იმ ორი დიდი კატასტროფისა და შეიძლება ასეც ითქვას, ალბათ, რომ კი გადაურჩით იმ თვითმკვლელობის იმ ორ მცდელობას, ხო, რომელსაც სოფლიონები დავარქვით, მაგრამ თლათ, ვთქვათ, საღად ჯამრთელები და ბოლომდე მაინც ვერ გამოვედით იმ საშინელებიდან და რაღაცნაირად შეიძლება ითქვას, რომ ის პრობლემები, რომელიც დღეს გვაქვს, როგორც ამ პლანეტის მოსახლეობას, ხო, გარკვეულწილად ფესვები არის აი სწორედ მაშინდელ მოვლენებში. ხო, ასე რომ თუ დაუბრუნდებით აი ჩვენი ლექციის დღევანდელ თემას, ესე იგი უხილავობის აი ეს ეთიკური ასპექტი საკმაოდ მნიშვნელოვანია და შემთხვევითი არ არის, რომ სხვადასხვა ტიპის ხატრულ ნაწარმოებებში, რომელიც დაიწერა არა მარტო მაშინ, არამედ მოგვიანებითაც უკვე მეოცე საუკუნის 50-იან 60-იან წლებში, განსაკუთრებით შეიძლება ითქვას, ეს მოხდა მას შემდეგ, რაც დაიწყო განვითარება აი ამ ჟანრმა ლიტერატურისა, სამეცნიერო ფანტასტიკა. მის სათავესთან იდგა ჰერბერტ უელსი, როგორც გითხარით, მაგრამ შემდეგ უკვე განსაკუთრებით მაშინ, როდესაც დაიწყო განვითარება კოსმონავტიკამ, ეს არის მეოცე საუკუნის 50-იან წლების ბოლო, 60-იან წლების დასაწყისი, ეს იყო ის პერიოდი, როდესაც მთელ მსოფლიოში და განსაკუთრებით კი იმ ქვეყნებში, რომლებიც კოსმონავტიკის ასე თქვათ ავანგარდში იყვნენ, ეს იყო პირველ რიგში ამერიკის შეერთებული შტატები, ეს იყო საბჭოთა კავშირი, ეს ქვეყნები, რომლებიც კოსმოსს ასე თქვათ აქტიურად იპყრობდნენ, აი შემთხვევითი არ არის, რომ სწორედ ამ ქვეყნებში ძალიან დიდი განვითარება ხდება ამ დარგმა ლიტერატურისა, რომელსაც ქვია science fiction. და აი სამეცნიერო ფანტასტიკაში არის ძალიან ისეთი საინტერესო რამდენიმე ნიმუში, სადაც სწორედ აი უხილავობის ეთიკურ ასპექტებზეა ლაპარაკი. ერთ-ერთი ასეთი შესანიშნავი მწერალი გახლდათ აი ეს ამერიკელი მწერალი რობერტ სილვერბერგი, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ აი ოქროს ხანის ამერიკული სამეცნიერო ფანტასტიკის ოქროს ხანის ერთ-ერთი დიდი წარმომადგენელია და იგი მრავალჯერ იყო ბესტსელერების ავტორი, მას აქვს მიღებული ძალიან ისეთი პრესტიჟული პრიზები ამერიკაში, არსებული პრიზები სამეცნიერო ფანტასტიკის ჟანრში. აი მას აქვს ერთი რომანი, რომელსაც აქვს ძალიან პარადოქსული სათაური: To see the invisible man. დავინახოთ უხილავი ადამიანი, ეს რომანი დაიწერა 1963 წელს. სხვა შორის ძალიან საინტერესოა, რომ 63 წელი ესეთი განსაკუთრებული წელი იყო კაცობრიობის ისტორიაში, ალბათ თქვენიცით. ამ წელს მოკლეს ამერიკაში პრეზიდენტი კენედი და ზუსტად იმავე დღეს, როდესაც კენედის მკვლელობა მოხდა, გარდაიცვალა მეოცე საუკუნის ერთ-ერთი უდიდესი მწერალი, ინგლისური წარმოშობის მწერალი, რომელიც მაშინ ამერიკაში ცხოვრობდა, ოლდოს ჰაქსლი. სწორედ აი დისტოპიის და უტოპიის ჟანრის ერთ-ერთი დიდი წარმომადგენელი. და აი 63 წელს სწორედ იხილა სინათლე აი ამ მოთხრობამ, რობერტ სილვერბერგის To See the Invisible Man. რითი არის ეს მოთხრობა საინტერესო, იცით? ძალიან საინტერესოა, მოდი ასე ვთქვათ, აი ამ მოთხრობის ფაბულა. ისე იგი, რაზეა ლაპარაკი? ლაპარაკია მომავლის დედამიწაზე და ესე იგი მომავალში თითქოს კაცობრიობა ასეთი ძალიან უცნაური დაშჯის ფორმა მოიგონა, ოდესაც უნდათ ადამიანი დასაჯონ რაღაცისთვის, როგორ ვთქვათ, ესე იგი მას ციხეში კი არ სვამენ, არამედ მას მიუსჯიან უხილავობას. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს, რომ ეს ადამიანი მართლა უხილავი კი არ ხდება, ანუ რაღაც უხილავის მოსასხამს კი არ იცნებს, არამედ ესე იგი იძულებული ხდება რაღაცა დრო, მაგალითად 5 წელი ან 7 წელი, ნუ იმის მიხედვით, როგორია მისი სასჯელის ხანგრძლივობა, უნდა ატაროს ესეთი სპეციალური ტანსაცმელი, სადაც კი არის ყველგან, ქუჩაში, კინოში, სამსახურში,
რომელზეც მას აწერია, რომ ის არის ოფიციალურად უხილავი. Და ყველა ადამიანს სასჯელის, ასე ვთქვათ, შიშით ეკრძალება მასთან ურთიერთობა. ანუ ეს ადამიანი არის ოფიციალურად გამოცხადებული უხილავად. ძალიან საინტერესო ეს არის. ესეთი როგორ მოიგონა ასეთი სიუჟეტი, მართლა საინტერესოა, ხო? და ესე იგი მოკეთ მოთხრობა იწყება იმით, რომ ერთ-ერთი ადამიანი რაღაცა დააშავა, ეხა აღარ მახსოვს რა შემდგომარეობდა მისი დანაშაული, ისეთი განსაკუთრებულად მძიმე, მე მგონი არაფერი, მოკეთ მას მიუსჯიან, მე მგონი 1 წლით თუ 2 წლით უხილავობას. და ну თავიდან სხვა შორის არ არის დიდად ამ დამწუხრებული, იმიტომ რომ ფიქრობს, რომ დიდი ამბავი ხარ, ცოტახანი არავინ არ დამელაპარაკება, არავინ არ შემამჩნევს, მე რამე ჩემ გემოზე მაინც ვიცხოვრებ, რასაც მინდა გავაკეთებ და მართლაც იწყება იმითი, რომ ესე იგი მიუჯიან ამ უხილავობას, წავა და დემონსტრატიულად უბილეთოდ შევა კინოში და კინოში რომ შევა უბილეთოდ, ბუნებრივია მოლარე მას ვერ ხედავს, უბრალოდ კი ხედავს რომ უბილეთოდ შედის, მაგრამ არ უნდა შეიმჩნიოს რომ ხედავს და ამიტომაც უპრობლემოდ გაატარებს და რაღაცა ესეთნაირად თითქოს თავიდან პირიქით ცდილობს რომ უხილავობის ასე ვთქვათ დადებითი ხარეებით ისარგებლოს. მაგრამ აი მე თანდათან ნაჩვენებია როგორ თანდათან მისი ფსიქიკური განწყობა მძიმდება. ანუ გადის დრო და ფაქტურად არავინ მას არ ელაპარაკება, არავინ არ უღიმის, არავინ გამარჯობას არ ეუბნება, მათ შორის მისი ნათესავები, მეგობრები, ესე იგი ну აი ყველა ქუჩაში რომ მიდის, თქვა ადამიანები რაღაც ცდილობენ მზერა არიდონ. ანუ ის არის როგორც აი როგორ გითხრათ, როგორც რაღაცა ესეთი ცოფიანი ძაღლი, როგორც აი კეთროვანი. აი ძველად შუა საუკუნეებში სხვადასხვა როდესაც კეთრი იყო უკურნებელი ძიმე დაავადება ძალიან. ვისაც ჰქონდა კეთრი, ასეთი ადამიანი ვალდებული იყო სპეციალური ფერის ტანის სამოსი ეტარებინა და ქონოდა ესეთი ჯოხი, არა, რომელსაც იყო დამაგრებული პატარა ზარი. და როდესაც დადიოდით, თქვენ ვალდებული იყავით, აი ეს ზარი ესე გეჯანჯღარებინათ, რომ ყველას გაეგო, რომ აი კეთროვანი მოდის და კეთროვანი ქუჩაში რომ მოდიოდა, ადამიანები იმალებოდნენ, გარბოდნენ, იმდენად ეშინოდათ, იმიტომ რომ ეს იყო ესეთი სასიკვდილო დაავადება. ანუ კეთრი დაავადებულ ადამიანს ყველა ერიდებოდა, ყველას ეშინოდა, არა თუ მისი შეხების, არამედ მისი დანახვისაც კი. აი დაახლოებით ესეთ ოფიციალურ კეთროვანად არის მოკეთ გამოცხადებული ეს გმირი. და ну აი როგორ არის ცით შემდეგ ხა აღარ მახსოვს უკვე დეტალები, მაგრამ იქ მე მეგობარია მისი რომელიღაცა, რომელიც რომთან იმედია, რომ მოახერხებს კომუნიკაციას, მაგრამ ის ადამიანიც რაღაცნაირად გვერდზე გადგა. მე შეხვდება ვიღაცას, ვინც დაელაპარაკება და გაუკვირდება ძალიან, აი როგორ გაბედა იმ ადამიანს და აღმოჩნდება, რომ ისიც იმასაც მისჯილია უხილავობა და შესაბამისად ეს კი როგორც ორი კეთროვანი ისე ურთიერთ. მოკეთ აი ძალიან ძალიან ესეთ საინტერესო ის არის, რა ქვია, საინტერესო მოთხრობა რა და ხა მე დეტალებში არ მინდა მოგიყვეთ, თქვათ არც მახსოვს ჯერ ერთი ყველა დეტალი, მაგრამ ну საერთო განწყობა მახსოვს, რომ ესე ეს ადამიანი ძალიან უბედურია იმის გამო, რომ აი მას ესე იგი მიუსაჯეს. ანუ ნახეთ აი როგორი საინტერესო ტრანსფორმაციები განიცადა ამ იდეამ, ესე იგი უელსთან თითქოს როგორ არის, ხო, რომ აი ადამიანი ნიჭიერი ადამიანი, რომელიც გამოიგონა უხილავობა, რომელიც ამითი ძალიან გახარებულია და უნდა რომ აი რაღაცა თქვათ ცხოვრებაში რაღაც სხვა სიმაღლებს მიაღწიოს და გამოიყენოს, ხო, ეს თავისი გამოგონება და აღმოჩნდება, რომ ეს მას მხოლოდ უბედურებას მოუტანს, ხო? და აი როგორ ესე იგი ამ იდეამ როგორი ის განიცადა, რა ქვია, ევოლუცია, რომ აი მოვიდა დრო, როდესაც უხილავობა განეხილება უკვე როგორც სასჯელი, როგორც სიკეთე კი არა, როგორც ის კი არა, რაც ძალიან მინდა რომ მივახციო, არამედ ის რაც მომისაჯეს როგორც სასჯელი, ხო? ასე რომ აი ძალიან ისეთი მომწონს მე ეს მოთხრობა, საერთოდ გირჩევთ, რომ თუ არაფერი წაგიკითხავთ რობერტ სილვერბერგის დაინტერესდეთ ამ წერილით. მე ვიტყოდი, ის ერთ-ერთი ისეთი აი ძალიან საინტერესო წარმომადგენელია ამერიკული ფანტასტიკის და ეს მოთხრობა ერთ-ერთი კარგი მოთხრობაა, რომელიც მან დაწერა, თორე სინამდვილეში მას აქვს
ასევე უამრავი სხვა მოთხრობები, რომანები დაწერილი და ესეც ძალიან საინტერესო ავტორია. ხო, რა შეიძლება ჩვენ დღევანდელ თემას, მე პრინციპში მინდა დავამთავრო აი ესეთი სლაიდით, ცოტა სახუმარო სლაიდით. ხედავთ აქ ესეთი რაღაცა დავწერე, რომ აი უხილავობა მიღწეულია, თითქოს აი ჩვენ თანამედროვე ადამიანებმა მივახციეთ უხილავობას, ოღონ მივახციეთ ძალიან პარადოქსული გზით და ესე ვთქვათ, ესეთი ტერმინი გაჩნდა ხა თანამედროვე მასში სოციოლოგიაში და ანთროპოლოგიაში, smartphones generation, ანუ ეს თითქოს ესე იგი ახალი თაობა, თანამედროვე ადამიანი, გინდა ახალგაზრდა, გინდა ძველგაზრდა, მნიშვნელოვანი არა აქ ამას უკვე, აი ადამიანი, რომელიც მოიცვა ამ საერთო ესე ვთქვათ სინდრომმა, ესე იგი აი ამ მანდარაკია smartphones-ებმა ჩვენ ფაქტიურად ეკრანმა შეგვიცვალა რეალობა და თითქოს აი ეს ცნობილი სურათი გახსოვთ ხო, ადამიანის ევოლუცია როგორ მიდიოდა და აი ადამიანი თავიდან ხედავთ ნელ-ნელა წელში იმართებოდა, თითქოს ევოლუციის პირველი ეტაპი იყო, ადამიანი უფრო და უფრო წელში გამართული დადიოდა, მაგრამ აი smartphone-მა ისევ მოგხარა წელში და ფაქტიურად ადამიანი, თანამედროვე ადამიანი აღიქوامს, ასე ვთქვათ, უფრო მეტად სამყაროს, არა სამყაროს მის გარშემო, არამედ იმას, რასაც ხედავს თავისი smartphone-ის ეკრანზე. და ეხა ეს ფოტოც ძალიან სიმპტომატურია, ადამიანთა ჯგუფი, რომლებიც აი ესე მიდიან თითქოს ერთმანეთთან ახლოს, მაგრამ პრაქტიკულად მათ შორის არის ნულოვანი კომუნიკაცია, იმიტომ რომ ისინი სადღაც სხვაგან არიან იმ რეალობაში, რომელიც აი მათთვის ამ ეკრანზე არის, ასე ვთქვათ, წარმოჩენილი. აქ ერთ-ერთი იტალიელი ცნობილი ძალიან მუსიკოსი ამასთანაც ტელეგადაცემაში ლაპარაკობდა ამაზე, რომ ესე იგი კონცერტი ჰქონდა მას, ეს ჯერ კიდევ კოვიდის პანდემიამდე ხდებოდა, უამრავი ხალხი, საერთოდ ძალიან პოპულარული ადამიანია და მის კონცერტებზე ყოველთვის უამრავი ხალხი მიდის ხოლმე. ხო და ესე იგი ამბობდა, რომ აი დაიწყეო ხო სიმღერაო და რაღაც მომენტშიო, ესე იგი ვიყურებიო დარბაზისკენო და რას ხედავო, რომ ესე იგი მე არავინ არ მიყურებსო, ანუ ყველას უჭირავს smartphone-ი და ყველა ესე იგი იღებს ჩემ გამოსვლას და მიყურებს მე ეკრანზე. ანუ ნუ რაღაც streaming საკეთებს შეიძლება, რომ თავის მეგობარს დაუზიაროს. ხო და ისეო ამანო რაღაცნაირად აი გამოცოფავ ეს, რომ დავინახეო, რომ გამჩერდიო მუსიკოსები გავაჩერეო და ხალხს მიმართე უთხარიო, რომ ჩამოწიეთო კაცო, ეგეთქე მე მიყურეთო ხალხო, მეო რა. რატომ მიყუროთ ეკრანზეო? რა არის ეს? ესე იგი, რაღაცნაირად აი მას ქონდა თქოს შინაგანი პროტესტი, რომ აი დაინახა არა ადამიანის სახეები, ხო ხა არტისტისთვის ხო ძალიან მნიშვნელოვანია ეს უკავშირი, როცა იგი ვთქვათ სახეობია, სცენაზე გამოდის ან მომღერალია მღერის და ასე ვთქვათ იმ ადამიანების თვალებში უნდა დაინახოს ისა, ხო რაღაცა ვთქვათ, ან მოწონება, ან პირიქით რაღაცა კრიტიკული, არა ახტაცება რაც გინდა იყოს, ხო და აი როდესაც შენ იყურები დარბაზში და ადამიანთა სახეების მაგივრად ხედავ, ესე იგი მათი ტელეფონების უკანა ხარეს, ხო? ეს სინამდვილეში ხა რა თქმა უნდა ცოტა სახალისოც არის ეს ისტორია, მაგრამ საბოლოო ჯამში შეიძლება ითქვას, რომ აი ამ ტექნიკურმა უდავოდ ძალიან საინტერესო და კარგმა მიღწევამ, რა ტექნოლოგიების განვითარებამ, ინტერნეტმა, იმან რო ფაქტიურად ჩვენ ყოველას ჯიბეში გვიდევს პატარა კომპიუტერი, რომელთან შეგვიძლია წავიდეთ ნებისმიერ ადგილას და კომუნიკაცია დავამყაროთ სამყაროს სხვადასხვა წერტილებთან, დავინახოთ ის, რაც ახლა ამ მომენტში ხდება, თქვათ სადღაც არა, იმაში იტალიაში აი რამდენიმე დღის წინ ამოიფრქვა ვულკანი და თქვენ შეგიძლიათ გამოიყვანოთ თქვენი smartphone-ის ეკრანზე და უყუროთ ამ ვულკანის ამოფრქვას. ეს რა თქმა უნდა შესანიშნავია, ეს არათუ ცუდი არ არის, პირიქით ეს ძალიან კარგია, რომ ჩვენ ფაქტიურად დღეს საშუალება გვაქვს როგორ გითხრათ, აი ესე ვირტუალურად ვიმოგზაუროთ დედამიწის ყველა კუთხეში, განსაკუთრებით სხვა შორის სიკეთე ამ აღმოჩენისა გამოჩნდა სწორედ ამ კოვიდის პერიოდში, არა, იმიტომ რომ სწორედ აი ამ კომუნიკაციებმა, ინტერნეტმა, smartphone-მა ჩვენ თითქოს აი მოგცა საშუალება ერთმანეთთან კონტაქტი არ დაგვეკარგა მიუხედავად პანდემიისა, ხო? მაგრამ ისევე როგორც სხვა რამეებშიც და მათ შორის აი უხილავობაში, რომელზეც დღეს ვლაპარაკობდით, ტექნიკური მეცნიერული მიღწევა შეიძლება ადამიანმა გამოიყენოს როგორც
თავის სასარგებლოდ, ასევე საზიანოდაც, ხო? აი რაც შემაშფოთებელია ამ smartphone-ებთან დაკავშირებით, არის ის, რომ ხშირად ის ადამიანს კი არ ეხმარება კომუნიკაციაში გარე სამყაროსთან, არამედ პირიქით რაღაცნაირად ზღუდავს მის კომუნიკაციას და ადამიანი წდება იმ უშუალო რეალობას, რომელიც არის მის გარშემო. ადამიანი გაუცხოებულია, თქვა, თავისი ახლობლებისგან, თავისი მეგობრებისგან, ანუ საზოგადოების, როგორ გითხრათ, აი კვანტიფიკაცია ხდება, ანუ საზოგადოება ხდება დანაწევრებული ამ ინდივიდებთან, რომელიც თვით ყოველი მათგანი რეალობას აღიქვამს თავისი, თქვა, აი ამ პატარა კომპიუტერის ეკრანიდან. ისე რომ მე შორს ვარ იმისგან, რომ თქვა, там амоленас smartphone generation ეს ძალიან ისე ხატოვნად არის ნათქვამი. მე იმედი მაქვს და მე მგონია რომ ისევე როგორც წარსულში წופილა ეს ახალ ტექნიკური სიახლე საბოლოო ჯამში ადამიანი ისწავლის ამასთან თანაცხოვრებას და ისწავლის დადებითი ნაყოფი მიიღოს მხოლოდ იმ ტექნიკური სიახლეებისგან რომლებიც ის მიერ მოგონილია და საბოლოო ჯამში ეს აღმოჩნდება ის რაც სასარგებლო იქნება ადამიანისთვის მის ცხოვრებაში, თორემ თუ ასე ნეგატიურად ასე ცუდად გამოვიყენეთ და თუ ფაქტიურად ჩვენ ასე ვთქვათ მოვწყდით იმ უშუალო რეალობას, რომელშიც ცხოვრობთ, ხო, ეს შეიძლება ითქვას, რომ არ იქნება კარგი შედეგი და არ შეუწყობს ხელს ადამიანთა ურთიერთობის, ვთქვათ, ჰარმონიზაციას. საბოლოო მიზანი ხო ეს არის, რომ ჩვენ გვინდა გამოვიყენოთ ტექნიკური სიახლეები ჩვენი პირადად და ასევე მთლიანად საზოგადოების, რომელშიც ჩვენ ცხოვრობთ, საკეთილდღეოდ, ხო? და რამდენად ეს დღევანდელი ლექციის თემაც ეს იყო. რა თქმა უნდა, კვლევა აღქმის ფიზიკისა ძალიან მნიშვნელოვანია, ის მიღწევები, ის აღმოჩენები, რომელზეც გელაპარაკეთ, საინტერესოა და მე ვიმედოვნებ, რომ ისინი გამოყენებული იქნება მომავალში იმისთვის, რომ ადამიანმა უფრო მეც მიაღწიოს, უფრო მეტი შეძლოს, უფრო გაუმჯობესოს თავისი ცხოვრების პირობები, არა, მაგრამ ყოველთვის უნდა გვახსოვდეს, რომ მეცნიერული თუ ტექნიკური სიახლეები გარკვეული რისკის მატარებელიც არის. ანუ პრობლემა არის არა იმ ტექნიკურ სიახლეში, არა იმ მეცნიერულ აღმოჩენაში, არამედ პრობლემა არის თვითონ ადამიანში. აი გახსოვთ ჩვენი წინა ლექცია ეხებოდა ვირტუალ თერმოვირტუალ ენერგიას, არა, და საუბრობდით სწორედ იმაზე, რომ აი, როდესაც გაიგო ადამიანმა თუ რა რამხელა ენერგიის წყარო იმალება, ხო, ბირთვებში, ეს კარგი იყო თუ ცუდი, ეს იყო რა თქმა უნდა დიდი მეცნიერული აღმოჩენა და უდავოა, რომ ადამიანი როგორც ინტელექტუალური არსება უფრო ძლიერი გახდა მას მერე, მანაც მან ეს აღმოჩენა გააკეთა. მაგრამ სიძლიერის გაზრდა არ ნიშნავს აპრიორი დადებითობას, ხო, მოვლენის, იმიტომ რომ როდესაც შენ იძენამ ახალ იარაღს, ახალ უნარს, შენ და მზად იყო იმისთვის, რომ ეს უნარი, ეს ახალი, ეს სიახლე, ეს ცოდნა გამოიყენო სასიკეთოდ, ხო? აი ვირტუალური ენერგიის შემთხვევაში სამწუხაროდ მოხდა ისე, რომ შეიქმნა, ვთქვათ, ვირტუალური ენერგეტიკა, რომელიც, რა თქმა უნდა, სიკეთის მომტანი მოვლენაა, მაგრამ მომედროს შეიქმნა ვირტუალური იარაღიც, არა? ასე რომ პრობლემა ადამიანშია. ადამიანმა უნდა ისწავლოს, როგორ გითხრათ, აი თავისი ინტელექტუალური, თავისი ტექნოლოგიური მიღწევების ჰარმონიზაცია იმ, ასე ვთქვათ, შინაგან სამყაროსთან, რომელიც მას აქვს, იმ სოციალურ, ვთქვათ, ქსოვილთან, იმ ურთიერთობებთან, რომელშიც იგი არის ჩართული და საბოლოო ჯამში უნდა აი ეს იგივე, ვთქვათ, გლობალიზაციის პრობლემაც ეს არის, ხო, რომ ჩვენ რა თქმა უნდა, სამყარო უფრო და უფრო გლობალური ხდება, უფრო და უფრო ერთიანი. ამას ხვათაშორის ეს ინტერნეტი ძალიან უწყობს ხელს, არა? და ეს არ ნიშნავს იმას, რომ ამაში არის მხოლოდ ხიფათი. ამაში არის ხიფათი, თუ ადამიანი არასწორად გამოიყენებს ამ ყველაფერს და ამდენად აი შეიძლება ითქვას, რომ ამით შეგვიძლია დავამთავროთ, რომ ეს უხილავობის პრობლემაც ერთ-ერთი ისეთი მიმართულებაა კვლევისა მეცნიერული თუ ტექნოლოგიური მოღვაწეობისა ადამიანის, რომელიც ძალიან საინტერესო შედეგების მომტანია, თუმცა ამავე დროს არის გარკვეული რისკების მატარებელიც. კარგი, დღეს დავამთავროთ მაშინ, მოდი ამითი. ესე იგი, შემდეგ 4 შაბათს გვექნება თქვენი პრეზენტაციები, მათი ვინც გამომიგზავნეთ, ბუნებრივია,
ჩვენი პრეზენტაციის ანონსები და ხო, ახალ დავალებასაც ამ კვირის განმავლობაში უკვე მიიღებთ და ალბათ გვენცით, კარგად იყავით ხალხო. ნახვამდის. ნახვამდის.